ეთერშია კურიერი 12 საათზე ახალ ამბებს თამარ ურუშაძე გაგაცნობთ. ახალი კანონის ამოქმედებამდე რამდენიმე საათით ადრე გაცემული გრანტი პოლიტიკური შეფასებების თემაა. საფრანგეთის ალჩომ გავრცელა ინფორმაცია, რომ საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორია სამოქალაქო საზოგადოების პროექტების მხარდასაჭერად სალჩოს მიერ გამოცხადებული კონკურსის გამარჯვებულია. სალჩო წერს, რომ პროექტის შექმნის ახალ ტურისტულ მარშრუტებს გორსა და ქუთაისში, რომელიც შეისწავლის საქართველოს საბჭოთა წარსულს. მართლ გუნდში ეჭობენ, რომ ეს გრანტი რეალურად სხვა მიზნებს მოხმარდება, რადგან მათივე თქმით, ამ ორგანიზაციის წევრები ნაციონალური მოძრაობის მოქმედი და ყოფილი წევრები, კანვასის დამფუძნებლები და ტრენერები არიან. შეფასებები კეთდება ოპოზიციურ პარტიებშიც. ამ ხმაურებებს ანუკა ბუავა გაგვაცნობს, ის კურიერს უერთდება, გისმენთ ანუკა. საფრანგეთის ალჩოს მიერ გავრცელებული განცხადების თანახმად პარიზმა გრანტი გამოყო სამოქალაქო საზოგადოების მხარდასაჭერად და შესაბამისად ამავე განცხადებით ირკვევა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რომ კონკურსის გამარჯვებული გახდა საბჭოთა პერიოდის კვლევის ლაბორატორია და შესაბამისად ამავე განცხადების თანახმად ამ კონკრეტულ ორგანიზაციას დაევალება ის, რომ შეისწავლოს საქართველოს საბჭოთა პერიოდი და წარსული. ზოგადად ამ პროექტთან დაკავშირებით გაჩნდა ბევრი შეკითხვა, მაგალითად უფრო მეტ დეტალთან დაკავშირებით, ფინანსებზე, ასევე პროექტის ხანგრძლივობასა, თუ ჩატარებულ კონკურსთან დაკავშირებით, მათ შორის ვინ იყვნენ მონაწილეები ამ კონკურსის, ან ვინ შეარჩია ეს კონკრეტული ორგანიზაცია, რომელსაც წარმოადგენენ მათ შორის ნაციონალური მოძრაობის ყოფილი და მოქმედი წევრები. აქ საუბარია გიორგი კანდელაკსა და ირაკლი ხვადაგიანზე, რომელიც საფრანგეთის ალჩოს მიერ გავრცელებული განცხადების თანახმად ირკვევა, რომ ამ ორგანიზაციის წევრები არიან. ასევე ამავე ინფორმაციაში ირკვევა ისიც, რომ ჩართული არიან კანვას საქართველოს დამფუძნებლები, თუმცა მეტი დეტალი ამ პროექტთან დაკავშირებით არ არის ცნობილი. რაც შეეხება თავად მონაწილე მხარეებს, ჩვენ დილიდან ვცდილობთ, რომ გავარკვიოთ ეს დეტალები, ვესაუბრეთ სულ ცოტა ხნის წინ ირაკლი ხვადაგიანს, რომელიც არის ერთ-ერთი მონაწილე და გამარჯვებული ამ კონკურსის, შეიძლება ასე ითქვას, თუმცა ისიც არ საუბრობს შინაარსთან დაკავშირებით, მათ შორის გამოყოფილ გრანტზე, ან როდიდან დაიწყეს ამ კონკრეტულ პროექტზე მუშაობა, ან დაიწყეს თუ არა საერთოდ მუშაობა. ის ამბობს მხოლოდ იმას, რომ მათი მიზანი ამ შემთხვევაში არის ის, რომ საქართველოს მოქალაქეებმა იცოდნენ თავიანთი ქვეყნის ისტორია. თუმცა კონკრეტულად გრანტთან დაკავშირებით მას არ სურს საუბარი, ის ამბობს, რომ კომენტარის გაკეთებისგან თავს იკავებს. რაც შეეხება ნაციონალურ მოძრაობას, პარტიაში ამბობენ იმას, რომ ხვადაგიანი თავისი პროფესიის ფარგლებში არის ჩართული კონკრეტულ პროექტებში და ამას არ აქვს კავშირი, რაიმე კავშირი პოლიტიკასთან. ნაციონალურ მოძრაობაში დღეს თქვეს ისიც, რომ ამ კონკრეტულ ორგანიზაციას გამჭვირვალობასთან დაკავშირებით პრობლემები არ ექნება. რა არის მიზანი ამ პროექტის? მიზანი არის, რომ საქართველოს მოქალაქეებმა იცოდნენ საქართველოს ისტორია, ისევე ეს როგორც იყო. დაიწყეთ უკვე მუშაობა ამ პროექტის ფარგლებში თუ ჯერ არა? ჩვენ უწყვეტად მუშაობთ 2010 წლიდან ახლავს. თავშევიკავებთ ჩაწერაზე. მე ზუსტად არ ვიცი ამ გრანტის დანიშნულება, მაგრამ ის თანამდებობით ვიცი, რომ ირაკლი ხვადაგიანი არის ჩვენი თანამებრძოლი, ერთ-ერთი საუკეთესო ახალგაზრდა ისტორიკოსი საქართველოში, რომელსაც უდიდესი წვლილი შეაქვს საბჭოთა რეპრესიების კვლევის პროცესში და ზოგადად საქართველოს გასაბჭოების პერიოდის კვლევაში. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს გრანტი, როგორც სხვა გრანტები, მოხმარდება ამ პროცესს, არავითარი კავშირი ამას პოლიტიკური რაღაც პარტიასთან არ ექნება. დარწმუნებული ვარ, რომ ირაკლი ხვადაგიანი, რომელიც არის ჩემი მეგობარი, მის ორგანიზაციას გამჭვირვალობასთან დაკავშირებით არავითარი პრობლემა არ ექნება. მართლ გუნდში დარწმუნებული არიან, რომ საფრანგეთის მიერ გამოყოფილი გრანტი ამ შემთხვევაში მოხმარდება ქვეყანაში არეულობის მოწყობას, როგორც ეს და მცდელობებს, როგორც ეს წინა შემთხვევებში იყო. ქართულ ოცნებაში ამბობენ იმასაც, რომ ახლა უკვე დადასტურებულად შეიძლება ითქვას, რომ მომავალში თუ კი რაიმე სახის დაძაბულობა იქნება ქვეყანაში, ამაზე პასუხისმგებელი იქნება სწორედ საფრანგეთის ელჩი. აქამდე თუ ვინმე შეიძლება რაღაც მაინც ქონდა იმისი მოლოდინი, რომ ამა თუ იმ ელჩს, ამა თუ იმ ქვეყანას რაღაც შეცდომით მოვიდა, რაღაც არ ქონდა გათვლილი, არ ქონდა გააზრებული, არ იცოდნენ ამ ორგანიზაციების შესახებ. დღეს მე მგონი ძალიან ცხადია ყველაფერი, შეგნებულად, მიზანმიმართულად ხდება ამ ტიპის რადიკალური ორგანიზაციების დაფინანსება, წახალისება იმისთვის, რომ შემდგომ მათ მოაწყონ ის, რაც მოაწყეს არაერთხელ მაგალითად პარლამენტის წინ. ამიტომ მომავალში, როდესაც
სავარაუდოდ ნახავთ ამავე ორგანიზაციების მხრიდან ასევე ძალადობრივ და სხვა მხრივ ფსიქოლოგიური შანტაჟის თუ ასე შემდეგ განხორციელებულ აქტივობებს პირდაპირ ზედმეტი მოკვების გარეშე პირდაპირ შეგვიძლია დავადოთ ხელი და მიუთითოთ ამ ადამიანზე საფრანგეთის ელჩის მაგ საუბარი ძალიან სამწუხაროა და დასანანია რომ ამაზე გვიწევს საუბარი, მაგრამ ფაქტია რომ მომავალში თუ რამე მოხდება შეუძლია ამ ადამიანს პირდაპირ აიღოს პასუხისმგებლობა იმაზე თუ რას გააკეთებენ ეს ორგანიზაციები. საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის გარდა ჩვენ შეკითხვები გქონდა ბუნებრივია საფრანგეთის საელჩოსთანაც ჩვენ გავუგზავნეთ ელექტრონული შეტყობინება ამ კონკრეტულ კონკურსთან და პროექტთან დაკავშირებით მაგალითად როდის გამოცხადდა ეს კონკურსი ვინ იყო ჩართული რომელი ორგანიზაციები რა პირობები იყო წარდგენილი და როგორ მოხდა კონკრეტულად ამ ორგანიზაციის შერჩევა თუმცა დიპლომატიურ სამსახურს ჩვენს ელექტრონულ შეტყობინებაზე პასუხი ჯერჯერობით არ გაუწია. მადლობა კურიერის პირდაპირ ეთერში ანუკა ბუავა იყო. გიორგი გახარია მოქმედებდა გარეჯ ძალების დაკვეთით, რისი მიზანიც მმართველი პარტიის იმიჯის დაზიანება იყო. ასე აფასებს პრემიერ-მინისტრი გახარია საქმიანობას. თემაზე ირაკლი კოლბახიძემ ღამის კურიერში ისაუბრა. მისი განცხადებით გახარიას დავალება გარედან არაერთ გზის ჰქონდა მიღებული, როდესაც ის ჯერ შინაგან საქმეთა მინისტრის შემდეგ კი უკვე პრემიერი იყო. აქცენტი გაკეთდა 20 ივნისზე პანკისის სპეცოპერაციაზე, ბასიანის საქმეზე და მისი გადადგომისას განვითარებულ მოვლენებზე. პრემიერი ამბობს, რომ მოცნობის პოლიტიკური გუნდის ერთ-ერთმა ლიდერმა მაშინ ქვეყნის გარედან მიიღო რომ გახარიას გადაყენება არ იყო მიზანშეწონილი. მას ძალიან ბევრი რამ აქვს დასამალი და მთავარი მას რა აქვს დასამალი. ეს არის ის, რომ ის მოქმედებდა გარედაკვეთით. რაც გააკეთა მათ შორის რეზინის ტყვეების გამოყენებით. ესეც გააკეთა გარედაკვეთით. მთავარი ამოცანა ამ შემთხვევაში იყო ქართული ოცნების იმიჯის დაზიანება. ამიტომ არ შეიძლება რომ რაიმეს გააკარო აგენტი, მაგრამ ჩვენ მოგვიწია. ამაზე ესეც საინტერესო დეტალია. ვინ დარეკა და ეს შემდეგ ეს კითხვა დაისვა. კონკრეტულმა სახელმა და გვარმა დარეკა კონკრეტული კაბინეტიდან, სადაც იჯდა Deep State-ის წარმომადგენელი. კონკრეტული სახელი და გვარი ეს გუნდში იციან და თეატროლოგიანმაც ახსენა ეს, რომ მანაც იცის სახელი და გვარი. უმრავლესობის წევრების უდიდესმა ნაწილმა ეს იცის, იმიტომ რომ მე მისაუბრია მათ შორის. ჩემთან არ იყო სხვათა შორის ეს არის, აქაც არასწორად ითქვა. კონკრეტულ ლიდერთან იყო ჩვენი პოლიტიკური ძალის ერთ-ერთ ლიდერთან ეს არის განხორციელებული. კონკრეტული ადამიანი იყო ოფიციალური თანამდებობის პირი იყო. ცოტა უფრო მეტად რო დავაკონკრეტო, ოფიციალური თანამდებობის პირი იყო. ელჩსკულის ხო? ქვეყნის გარედან იყო ეს. ქვეყნის გარედან იყო ეს არის კონკრეტული თანამდებობის პირი, რომელმაც თქვა, რომ მათთვის არ იყო მისაღები გახარიას გადადგომა. ხო, ანუ დისკუსია გაიმართა 20 ივნისის შემდეგ. და ნუ საბოლოო ჯამში გადაწყვეტილება იქნა მიღებული მასთან დაკავშირებით, რომ გახარიას უნდა დაეტოვებინა საკუთარი თანამდებობა, რაც ეთქვა გახარიას, მან ითხოვა 10-15 წუთი და მერე შემოbrunდებოდა და ამ 10-15 წუთის განმავლობაში გაისმა ზარი, ასე ვთქვათ, Deep State-დან, ეს იყო ოფიციალური თანამდებობის პირი, საკმაოდ მაღალი თანამდებობის პირი, რომელმაც ქვეყნის გარედან დარეკა და თქვა, რომ არ იყო მიზანშეწონილი მისი მაგრამ ამის მერე გახდა პრემიერი. და სწორედ ამაში ასაკმე. ამიტომ გიკითხებით ზუსტად. ჩვენ გვიწევდა მანევრირება. გვიწევდა მანევრირება და მანევრირების შედეგი იყო და კომპრომისების შედეგი იყო ის, რომ სწორედ რომ კომპრომისის საფუძველზე გახდა, Deep State-თან კომპრომისის საფუძველზე გახდა პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია. თვითონ ხო იყო პასუხისმგებელი კონკრეტული ადამიანის საქართველოში შემოსვლაზე, ხო, ამ შემთხვევაში რუსი დეპუტატების საქართველოს შემოსვლაზე. ხათრით შემოუშვა? თუ რაში იყო საქმე? ნახეთ, აი რა მარტივ ტყუილებში შეიძლება ამ კაცის გამოჭერა. ასევე ახსენებდა ბატონი გახარია ძალიან შეიძლება მოჩინა. ნახ, მე თემა რამაც ასე ვთქვათ გამოიწვია ეს ასე ვთქვათ პროტესტი იყო არა საქართველოს შემოსვლა. სავარძელში ჩაჯდომა. ხო, სავარძელში ჩაჯდომა იყო. სავარძელში ჩაჯდომა. როცა მე არ ვიყავი ამ ქვეყანაში, წასული ვიყავი ბაქოში და მოვალებას ასრულებდა ერთ-ერთი მოადგილე არ მახსოვს რომელი. და ნუ აქ მოხდა ესეთი რაღაცა. რისი მოგვარება ძალიან მარტივად შეიძლებოდა, თუმცა აქაც ძალიან საეჭვოდ მოქმედებდნენ კონკრეტული ადამიანები ჩვენი გუნდიდან, ყოფილი წევრები, რომლებიც დღეს საეჭვოდ მეგობრობენ ბატონ გახარიასთან. სააკაშვილი ამბობდა 2 დღე გაძელით და მე ვიქნები საქართველოში. თქვენ თუ გადახედავთ რა დრო დაჭირდა სააკაშვილს საქართველოში შემოსაპარად, ცნობილი კონტეინერით ზუსტად 2 დღე.
ანუ გეგმა არსებობდა. თქვენ წარმოიდგინეთ ვითარება, რომ მელიას ვერ აკავებ, ანუ სახელმწიფოს იმიჯი ჩამოშალა, ხო? ანუ კაცი ბოლომდე უპირისპირდება სახელმწიფოს, მოიშორა ეს სამაჯური, მაგრდება პარტიის ოფისში, გეუბნება ვერ დამაკავებ, ანუ სახელმწიფოს იმიჯი არის ჩამოშლილი, ხო ასეთ ვითარებაში, როცა ვერ აკავებ და ამ დროს წარმოიდგინეთ თქვენ ეს სურათი, რომ სააკაშვილი შემოდის საქართველოში, რუსთაველზე უცბად გამოჩნდება სადღა სახელმწიფო. ეს იყო სცენარი. და დავალება, გახარიას დავალება იყო ამ სცენარის განხორციელების უზრუნველყოფა მისი მხრიდან. პირობა მისცა კონკრეტულად ნიკა სამხარაძის, ასე ვთქვათ, დასმულ კითხვაზე საპასუხოდ პირობა მისცა უმრავლესობას, რომ კანონს აღასრულებდა. და სამ დღეში მოდიხარ, ჯერ შენ სიტყვასაც უნდა გქონდეს ფასი, მაგრამ აგენტი როცა ხარ, არც ერთ შენ სიტყვას არ აქვს ფასი, იმიტომ რომ დღეს ერთ რამეს გეტყვიან, ეს უნდა გააკეთო, ხოლმე მეორე რამეს გეტყვიან, ეს უნდა გააკეთო. და რა გამოხმაურებები მოყვა პრემიერის განცხადებებს პოლიტიკურ სპექტრში, ამას შოთა ფალავანდიშვილი გვეტყვის, რომელიც კურიერს უერთდება, გისმენთ შოთა. პრემიერის განცხადებებს ბუნებრივი არ ეთანხმებიან გიორგი კახარიას პოლიტიკურ გუნდში, პარტია საქართველოსთვის წევრები ამბობენ, რომ კახარია ყველა პოლიტიკურ ნაბიჯს დგამდა სახელმწიფოს ინტერესებიდან გამომდინარე, რაც შეეხება გავრილოვის საქართველოში შემოშვებას, რომელიც უშუალოდ კახარიას პასუხისმგებლობა იყო, რადგან შინაგან საქმეთა მინისტრის თანამდებობას სწორედ ის იკავებდა 2019 წლისთვის. მის პარტიაში ამბობენ, რომ სამართლებრივი თვალსაზრისით გავრილოვს პრობლემა არ უნდა შექმნოდა შემოშვების და ეს იყო მხოლოდ პოლიტიკური გადაწყვეტილება, ანუ შეცდომა მათი აზრით იყო მხოლოდ პოლიტიკური გადაწყვეტილება და იმ დროისათვის შინაგან საქმეთა მინისტრი კავშირში არ იმყოფებოდა გუნდის გადაწყვეტილებასთან. განსხვავებულია მართველი გუნდის პოზიციები ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ კახარია წლების განმავლობაში იყო ეგრეთ წოდებული deep state-ის წარმომადგენელი საქართველოში და ყოველთვის პირდაპირ მიჰყვებოდა წინასწარ გაწერილ სცენარს, მათ შორის ჩორჩანას ეპიზოდზეც, ნიკა მელიას საქმეზეც, ბასიანზეც და სხვა, ასე თქვათ, კრიზისულ მომენტებზე, რომელსაც ირაკლი კობახიძის აზრით და მისი თანაგუნდელების აზრითაც ის ხელოვნურად ქმნიდა ხშირად, იმიტომ რომ ესე ვთქვათ, შეექმნა დაპირისპირების განცდა საზოგადოებასა და ხელისუფლებას შორის. მართლ გუნდში ამბობენ იმასაც, რომ ისინი მათ იციან ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა ზარი განხორციელდა კახარიასთან დაკავშირებით, თუმცა პრემიერის მსგავსად დღეს ოცნების წევრების დიდი ნაწილიც კონკრეტული პერსონალიების დასახელებას ერიდება. ამ ადამიანის შეჩერების საზღვარზე სამართლებრივი საფუძველი არ არსებობდა, მაგრამ არსებობს პოლიტიკური მიზანშეწონილობა და პოლიტიკური მიზანშეწონილობის ნაწილში რა თქმა უნდა არსებობდა მექანიზმები შეჩერების. ეხლა რომელმა deep state-მა დაურეკა ნაცების გასამართლება თუ აკრძალვაზე, რომ უარი თქვა ქართულმა ოცნებამ. აი ეხლა ვინ დაურეკა და ვინ გადააწყვეტინა ამის გაკეთება. მე არ მაქვს ეს ინფორმაცია, არ ვიყავი მაშინ პარლამენტის წევრი, ამ დისკუსიებში ჩართული არ ვიყავი, არც მქონდა შესაძლებლობა რომ მომიკითხა ეს საკითხები, თუმცა ერთი რაც მაშინ მეც მახსოვს ძალიან კარგად, იყო ის რომ შეხვედრები პარალელურ რეჟიმში შეხვედრები ჰქონდა უცხო ქვეყნის ელჩებთან, გაცხადდა კიდეც საგამოძიებო კომისიაზე ეს ერთ-ერთი ასეთი ელჩი, ის არ იყო ერთადერთი, ისიც მახსოვს ამ პარლამენტში თალკეული ელჩები პერიოდულად როგორ მოდიოდნენ ზუსტად იმ დღეებში და ცდილობდნენ რომ გავლენა მოეხდინათ გადაწყვეტილების მიღების პროცესზე, გადადგომის და შემდგომი ნაბიჯების გათვალისწინებით. ძალიან დამაჯერებელია ის არგუმენტი, რომ ფაქტია, ასეც აღმოჩნდა, რომ ეს იყო ერთგვარი დადგმული სცენა, საერთო არსი რომ არჩევნებამდე არსებული ხელისუფლების მაქსიმალური დაზიანებით და ქვეყანაში არასტაბილურობის მაქსიმალური შეგრძნებით მისულიყო ქვეყანა, ეს გეგმა ფაქტია რომ იყო და ასრულებდნენ როგორც გარედან, ასევე შიგნიდან deep state-ის წარმომადგენლები. გიორგი კახარიას მიერ განვლილი პოლიტიკური გზა გუშინ ღამის კურიერში პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ შეაფასა. კობახიძის აზრით გიორგი კახარია წლების განმავლობაში წარმოადგენდა გარკვეული უცხოური ძალების, ასე ვთქვათ, იყო გარკვეული უცხოური ძალების ლობირების ქვეშ და მუდმივად ცდილობდა დესტაბილიზაციური პროცესების წახალისებაში შეეტანა საკუთარი წვლილი. მადლობა კურიერის პირდაპირ ეთერში შოთა ფალავანდიშვილი იყო.
შეუძლებელია რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენაზე საუბარი ოკუპაციის პირობებში, აცხადებს პრემიერი ირაკლი კობახიძემ თემაზე ღამის კურიერში ისაუბრა. მისი თქმით, მთავარი ბარიერი და წითელი ხაზი ტერიტორიული მთლიანობის საკითხი და ოკუპაცია. ორჯერ გაფართოვდა უხეშად რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი პრინციპები, ხო? ანუ ეროვნული ინტერესების დაცვა გარკვეულ პრინციპებს უნდა ეფუძნებოდეს. ამ შემთხვევაში სამართლებრივად ყველაფერს რო თავი დავანებოთ, ანუ სამართლებრივად ჩვენთვის არის შეუძლებელი საუბარი დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენაზე ოკუპაციის პირობებში. ანუ დღეს ყველას მოეხსენება, რომ რუსეთის ფედერაციას აქვს ოკუპირებული ჩვენი ტერიტორიების დაახლოებით 20% და ამ ვითარებაში დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენა ნიშნავს არა პირდაპირ ასე, მაგრამ გარკვეული ფორმით შეგუებას იმ მოცემულობასთან, რომ შენი ტერიტორიების ნაწილად სხვა ქვეყნის სახელმწიფოს მხრიდან არ მიიჩნევა შენი ისტორიული რეგიონები. მთავარი ბარიერი არის ოკუპაცია. ბუნებრივია, ოკუპაციას გვერდზე თუ გადავდებთ, ყველაფერზე შეიძლება საუბარი თუ აღდგება ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა, რა თქმა უნდა. ამ შემთხვევაში დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენა ლოგიკურიც იქნება. მაგრამ რაც შეეხება იმ მოცემულობას, როცა ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა არის დარღვეული და არის ოკუპირებული საქართველოს ტერიტორიების 20%, რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ ვისაუბრებთ დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენაზე. ჩვენთვის, რა თქმა უნდა, წითელი ხაზია ტერიტორიული მთლიანობის საკითხი. ღამის კურიერის პირდაპირ ეთერში პრემიერმა ისაუბრა საქართველო-ამერიკის ურთიერთობებზეც. აქვე ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ შტატები საქართველოს ელჩის კანდიდატურა უკვე დაახლოებით 2 კვირაა გაგზავნილია. მისი თქმით, პროცედურას 2 კვირიდან ორ თვემდე სჭირდება, დიპლომატიური მისიის ახალი ხელმძღვანელის ვინაობა კი დასტურის შემდეგ გახდება ცნობილი. რაც უფრო მეტად დასუსტდება დიპსტეიტი, მით უფრო მეტია იმის პერსპექტივა, რომ თვისებრივად გადაიტვირთოს ურთიერთობები საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის. ჩვენ გვაქვს გაკეთებული საჯარო განცხადება, არაერთხელ პირადად მე, რომ ჩვენ გვინდა სრულად სუფთა ფურცლიდან განვაახლოთ სტრატეგიული პარტნიორობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან. უფრო მეტი ჩვენ ვამბობთ, რომ თუ მანამდე ეს იყო არსებითად ფურცელზე არსებული სტრატეგიული პარტნიორობა, ჩვენ გვინდა რომ გქონდეს კონკრეტული გზამკვლევი ამ პარტნიორობისთვის, სადაც აისახება კონკრეტული სარგებელი ორივე სახელმწიფოსთვის, როგორც ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, ასევე საქართველოსთვის. ვინ იქნება ამერიკაში ჩვენი ელჩი? დღეს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ გაგზავნილია კანდიდატურა, დაახლოებით 2 კვირა. პროცედურა სჭირდება ხოლმე სტანდარტულად ზუსტად 2 კვირიდან 2 თვემდე პერიოდი. ნახოთ, იმედი გვაქვს, რომ არ გაიწელება. კანდიდატურა გაგზავნილია, ოფიციალური დოკუმენტები არსებობს ამასთან დაკავშირებით. გაგზავნილია ამერიკის შეერთებულ შტატებში. იმედი გვაქვს, რომ მალე მივიღებთ დასტურს და ამის შემდეგ გახდება ცნობილი ჩვენი ელჩის ვინაობაც. მეორე დღე თბილისში შეფასებების თემა რადიო თავისუფლების ინფორმაცია, რომ ევროკავშირი ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერებას ამარტივებს. ბრიუსელს სურს სავიზო პოლიტიკა მესამე ქვეყნებზე ზეწოლის პოლიტიკური ინსტრუმენტად გამოიყენოს, დაწერა რადიო თავისუფლების ევროპის ბიუროს ხელმძღვანელმა რიკარდ იოზვიაკმა. სტატიაში ასევე ნათქვამია, რომ ევროკავშირის ინსტიტუტები ცდილობენ შეთანხმებას მანამ მიაღწიონ, სანამ ევროკავშირის საბჭოს თავმჯდომარე პოლონეთია. ოპოზიცია ამბობს, რომ მსგავსი გადაწყვეტილება ქვეყანას დააზიანებს, თუმცა ბრიუსელის მიდგომა მათთვის გასაგებია. მართლ გუნდში კი აცხადებენ, რომ ევროკავშირი იმარტივებს პროცედურას, რომ ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი გარკვეულ ქვეყნებთან შანტაჟის მექანიზმად გამოიყენოს. ვიზო რეჟიმი ემყარება კონკრეტულ კრიტერიუმებს და მოთხოვნებს და მათ შორის არის ადამიანის უფლებების დაცულობა. მათ შორის არის ქვეყნის დემოკრატიული ხარისხი და პოლიტიკური პროცესის დემოკრატიული ხარისხი. აქედან არაფერს ქართული ოცნების ხელისუფლება არ ასრულებს. ამიტომ ისინი აყენებენ ძალიან დიდი რისკის ქვეშ იმას, რომ ქართულებმა დავკარგოთ ვიზო რეჟიმი. ჩნდება ეჭვი, ხომ არ იქნება აღნიშნული გამოყენებული იმისათვის, რომ ევროკავშირის მხრიდან განხორციელდეს ერთგვარი შანტაჟი მესამე სახელმწიფოებზე, რიგ ქვეყნებზე, მათ შორის საქართველოზე, იმ შემთხვევაში თუ კი გარკვეული მითითებების თუ დირექტივების გვერდის ავლა მოხდება. ჩვენ წარსულშიც გვინახავს მთელი რიგი უსამართლო გადაწყვეტილებები ევროკავშირის მხრიდან, მათ შორის შეიძლება გაუკავშირდეს თუნდაც დიპასპორტებთან მიმართებით მიღებულ მათ გადაწყვეტილებას. თბილისში აზერბაიჯანის, საქართველოს და სომხეთის საგარეო საქმეთა სამინისტროების სამხრივი შეხვედრა იმართება. შეხვედრა მაკა ბოჭორიშვილმა გახსნა, რის მერე დიალოგი დახურულ ფორმატში მოადგილების ჩართულობით გაგრძელდება. მიზანი სამხრივი თანამშრომლობის პროცესში სამივე ქვეყნის ხედვების გაზიარება.
შეხვედრის ფარგლებში განხილული იქნება სახელი თანამშრომლობის შესაძლებლობები, ის მიმართულებები, რომელიც საინტერესო შეიძლება იყოს სამი ქვეყნისთვის და მოხდება თანამშრომლობის შესაძლო მიმართულებების დაიდენტიფიცირება, რომ რეგიონის ქვეყნებმა განავითარონ ერთობლივი მიდგომები მთელ რიგ საკითხებზე, სწორედ ეს იქნება დღევანდელი მშენებლობის ძირითადი მიმართულებები. რატომ დუმან სალშები და მესამე სექტორის წარმომადგენლები აქციების დროს დაშავებული პოლიციელის საქმეზე, რომელმაც მხედველობა დაკარგა ამ კითხვას მმართველი გუნდი სვამს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გუშინ გავრცელა ინფორმაცია, რომ ნოემბრის აქციის დროს დემონსტრანტთა მხრიდან ნასროლი საგნის მოხვედრის შედეგად პოლიციელმა მარჯვენა თვალში მხედველობა სრულად დაკარგა. მათივე ცნობით დაშავებული სასწრაფომ გადაიყვანა კლინიკაში, სადაც მას გადაუდებელი დახმარება გაუწიეს, თუმცა კვლევებმა აჩვენა, რომ მხედველობა პოლიციელმა მარჯვენა თვალში სრულად დაკარგა. დიაგნოზი თურქეთის კლინიკაშიც დაადასტურეს. ამ ეტაპზე დანაშაულის ჩამდენი პირი იდენტიფიცირებული არ არის, თუმცა მიმდინარეობს გამოძიება. ამ თემაზე უკვე ნანა გოგატაძე მუშაობს, ის დეტალებს მოგვიყვება, გისმენთ ნანა. მაშინ, როდესაც არასამთავრობო ორგანიზაციები და საელჩოები არაერთ განცხადებებს აკეთებენ და შეშფოთებას გამოთქვამენ აქციების დროს დაშავებული სამოქალაქო აქტივისტების შესახებ, ქართულ ოცნებას აინტერესებს, რატომ დუმან ისინი მაშინ, როდესაც საქმე ეხება ძალოვანი უწყების წარმომადგენლებს. NGO-ებისა და საელჩოების დაცვა საკუთარ თავზე კვლავ ოპოზიციამ აიღო, ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ნებისმიერი ადამიანის სიცოცხლე არის მნიშვნელოვანი, ხოლო ძალადობა არის მიუღებელი. ისინი ამბობენ, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებს პასუხისმგებლობა არანაირად არ ეკისრება და მეტის პასუხისმგებლობა ეკისრება ხელისუფლებას, იმის გამო, რომ მათი მტკიცებით სწორედ ხელისუფლება აპირისპირებს სამოქალაქო საზოგადოებას და ძალოვან უწყებას ერთმანეთთან. რაც შეეხება თავად მმართველი გუნდის პოზიციას, ქართულ ოცნებაში კვლავ ორმაგ სტანდარტებზე საუბრობენ და ამბობენ, რომ დუმილი მათი მხრიდან არის ძალადობის წახალისება. ნებისმიერი ადამიანის ჯანმრთელობა არის მნიშვნელოვანი, ხელისუფლებას უფრო მეტი ვალდებულება და შესაძლებლობა აქვს რაღაც გამოიძიოს, მაგრამ როდესაც თავადავლენს ორმაგ სტანდარტს და პოლიციელი მათთვის არის უპირატესი და საქართველოს მოქალაქე არის მეორეხარისხოვანი, ვინც მათ წინააღმდეგ პოზიციას აჟღერებს, ეს არის ორმაგი სტანდარტი. ჯერ თვითონ უნდა გაასწორონ და მერე სხვას მოთხოვან შესაბამისი განცხადების გაკეთება. რა უნდა თქვან, რომ თავად ჩაარტყეს უშუალოდ თვითონ თუ არა მათმა წახალისებულმა ძალებმა და პირებმა ჩაიდინეს ეს, რაც ჩაიდინეს და ეხლა რა უნდა თქვა, რომ ჩვენ არ გვეკეთებიაო, აი ამას ვაკვირდებით, სწორედ ამაზეა საუბარი. დღეს მათი დუმილი ნიშნავს, რომ ხვალ იმ დღეს თუ ერთი ადამიანი დააბრმავებს, ხვალ ორს დააბრმავებენ, ხვალ 10 დააბრმავებენ და აი ეს რო ვიცით, სად მიდის ეს გზა, სწორედ იმიტომ რასაც ვაკეთებთ, რა საკანონმდებლო აქტებსაც ვიღებთ. ჩვენ ამ პასუხისგებლობას გვძნობთ როგორც ხელისუფლება და ვცდილობთ, რაც შეიძლება გავაკეთოთ ამ მიმართულებით, მაგრამ მათაც უნდა აიღონ პასუხისგებლობა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ შესაბამისი განცხადება გუშინ გაავრცელა და ამ განცხადებით ვიგებთ, რომ ერთ-ერთი სამართალდამცველი 29 ნოემბერს აქციის დროს დაშავდა, მას ესროლეს ბლაგვის საგანი, შედეგად კი მარჯვენა თვალში მხედველობა დაკარგა. ის მკურნალობდა როგორც საქართველოში, ასევე მის საზღვრებ გარეთაც, ვინ ესროლა სამართალდამცველს ბლაგვის საგანი, პირი ჯერჯერობით იდენტიფიცირებული არ არის. მადლობა, პირდაპირ ეთერში ნანა გოგატაძე იყო. დავით დოიაშვილის თანამდებობიდან გათავისუფლების შემდეგ განცხადება გავრცელა ვასო აბაშიძის სახელობის ახალი თეატრის დასმა. ტექსტის შინაარსი თეატრის შენობის წინ მსახიობმა კახა კინწურაშვილმა წაიკითხა. მაშინ ამთქვამენ, რომ დასი არ აღიარებს არალეგიტიმური კულტურის სამინისტროს გადაწყვეტილებას და უარს ამბობს დოიაშვილის გაშობაზე. აღმაშენებლების გამზირზე შეკრებილებს მიმართა დავით დოიაშვილმაც. მისი თქმით, მსგავს გადაწყვეტილებას ის დიდი ხანია ელოდა. ანდრო ჭიჭინაძის დაპატიმრებას მოყვა ის, რაც მოყვა. ამიტომაც დღეს თეატრი არ დაბრუნდება, ჩემ თუ მე ვარ ხელმძღვანელი, თეატრი ვერ დაბრუნდებოდა სცენაზე, სანამ ანდროს არ გამოუშვებდნენ, ამიტომ გააკეთეს ის, რაც გააკეთეს. საერთოდ არ უნერვიულობ, იმიტომ რომ ამ ყველაფერს ველოდი უფრო ადრე, ვიდრე ეს მოხდა, მიკვირს კიდე ამდენი ხანი რომ გვაცალეს. ამიტომ ეხლა მე ვიქნები ამ თეატრის ხელმძღვანელი თუ არ ვიქნები, საერთოდ მეორე ხარისხოვანია. ეს არის დასჯა სოლიდარობისთვის, თანადგომისთვის, თავისუფალი აზრისთვის და თავდასხმა თითოეულ ხელოვანზე, რომელიც ემსახურება ხალხს და სახელმწიფოს. ჩვენ ვასო აბაშიძის სახელობის ახალი თეატრის დასი, რომლის წევრიც უსამართლო ტყვეობაშია, წინსვლას
და განვითარებას დავით დოიაშვილის ხელმძღვანელობის გარეშე ვერ ვხედავთ. არ ვაღიარებთ არალეგიტიმური კულტურის სამინისტროს გადაწყვეტილებას და ჩვენ ამ თეატრის დასი დავით დოიაშვილს არ ვუშვებთ. გავართ მასთან ერთად და ვიდგებით გამარჯვებამდე. დავით დოიაშვილის თანამდებობიდან გათავისუფლებას ლოგიკურს უწოდებს კულტურის მინისტრის მოადგილე. ბექა დავითოლიანის განმარტებით მუსიკისა და დრამის თეატრის სახელმწიფოს მიერ დაფუძნებული საჯარო სამართლის იურიდიული პერიოდა ვალდებულია შემოქმედებით პროცესს აწარმოებდეს. კულტურის სამინისტრომ დავით დოიაშვილი თანამდებობიდან გუშინ გაათავისუფლა. უწყებაში განმარტავენ, რომ სახელმწიფო ბიუჯეტიდან უწყვეტი დაფინანსების და არაერთგზის გაფრთხილების მიუხედავად თეატრის ხელმძღვანელობა ვალდებულებებს არ ასრულებს. ვასლო აბაშიძის სახელობის მუსიკალური კომედიისა და დრამის თეატრი არის სახელმწიფოს მიერ დაფუძნებული საჯარო სამართლის იურიდიული პირი. შესაბამისად, როგორც ყველა სხვა საჯარო სამართლის იურიდიულ პირს, მას აქვს ვალდებულების სახელმწიფოს წინაშე და სადამფუძნებლო დოკუმენტაციით დავალებული აქვს, რომ ის აწარმოებდეს შეუფერხებლად შემოქმედებით პროცესს. ბოლო დაახლოებით 5-6 თვის მანძილზე მიუხედავად არაერთი გაფრთხილებისა, შემოქმედებით პროცესი თეატრში არ აღმდგარა. მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფოს მხრიდან უწყვეტი დაფინანსება ჰქონდა, 1,200,000 აქვს ბიუჯეტი სახელმწიფოდან გამოყოფილი. შესაბამისად, მოახდინა სახელმწიფომ რეაგირება მისი ერთ-ერთი უწყების სიპის უფლება მოვალეობებს არ შესრულებას. საპატრულო პოლიციამ ნარკოდანაშაულის ბრალდებით უცხო ქვეყნის მოქალაქეები დააკავა. ამოღებულია განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკი. 2 ყაზახეთის მოქალაქე ამოღებულია 34 შეკვრა დაფასებული მეთადონი და მარიხუანა. პროსტიტუციის ხელშეწყობის და პროსტიტუციისთვის ადგილის გადაცემის ფაქტებზე 3 პირი დააკავა აჭარის პოლიციამ. გამოძიების ინფორმაციით, ჩინეთის და ტაილანდის მოქალაქეები პროსტიტუციაში ჩაბმულ ქალებს ხელს უწყობდნენ, მასაჟის სალონებში, ფართებს თანხის სანაცვლოდ გადაცემდნენ, ეხმარებოდნენ კლიენტების მოძიებაში, ქალები კი მათ აღებულ ფულს უყობდნენ. დანაშაულები 7 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. 40-ზე მეტი ადამიანის ევაკუაცია გახდა საჭირო წყალდიდობის გამო აზერბაიჯანში. სტიქიამ სერიოზული ზარალი მიეყენა 6 ქალაქს, მათ შორის ბაქოს, განჯას და სუმგაის. დაზიანებულია სახლები, მაგისტრალები, გზებზე ნალექმა შლამი ჩამოიტანა. მიმდინარეობს გაწმენდითი სამუშაოები. დატბორილი რაიონებიდან გაყვანილი მოსახლეობის თითქმის 9 ბავშვია. სუმის, ოდესისა და ხერსონის შემდეგ დნეპრი. ღამით ოკუპანტებმა დნეპროპეტროვსკის ოლქის ადმინისტრაციულ ცენტრს შეუტიეს. დრონებით იერიშის შედეგად დაიღუპა 3 ადამიანი, მათ შორის 1 ბავშვი. დაშავდა 30, განადგურებულია 15 სახლი, სტუდენტური საერთოსაცხოვრებელი, სასწავლო დაწესებულება და საწარმო. ადგილზე ამ დრომდე სახანძრო სამაშველო ოპერაციები მიმდინარეობს. სლოვაკეთის პარლამენტმა ახალი კანონი მიიღო, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციებს დაფინანსების წყაროების გასაჯაროებას ავალდებულებს. კანონს 150-დან 76-მა დეპუტატმა დაუჭირა მხარი. ცვლილებებით ეგრეთ წოდებული NGO-ები ვალდებულები არიან ყოველწლიურად დაფინანსების წყარო გაასაჯაროათ. ოპოზიცია არასამთავრობოებთან ერთად სამოქალაქო სექტორის დაშინების მცდელობასა და რუსულ გავლენებზე საუბრობს. Ďakujem za slovo. Viete, ja by som veľmi, ale aj organizácie. კომუნიკაციების კომისიამ ხონში ციფრული მხარდაჭერის პროგრამა დაიწყო. კომკომის წარმომადგენლები მერიის წარმომადგენლებს შეხვდნენ და ინფორმაცია მიაწოდეს. 14 წელს ზემოთ პირებს შეძლებათ გაიარონ გადამზადება ციფრულ წიგნიერებასა და ინტერნეტის უსაფრთხოდ გამოყენების საკითხებში. სწავლება უფასოა. ციფრული მხარდაჭერის პროგრამას ვიწყებთ ხონის მუნიციპალიტეტში. დღევანდელი შეხვედრა იყო საინფორმაციო ხასიათის, რომელსაც ესწრებოდნენ მერის წარმომადგენლები. ჩვენ გავაცანით ციფრული მხარდაჭერის პროგრამის მიზნები და ამოცანები, ვის შეუძლია მონაწილეობა მიიღოს ამ პროგრამაში. როგორც იცით, 2 მიმართულებით ვატარებთ ტრენინგებს პროგრამის ფარგლებში. ერთი არის ციფრული წიგნიერება, ხოლო მეორე ინტერნეტის უსაფრთხო გამოყენება. ტრენინგი სოფლად მოსახლეობას გამოადგება, იმიტომ რომ ციფრული ტექნოლოგიები ისწავლონ უფრო მეტად შეიჭრენ და უფრო მეტად უზრუნველყონ თავისთავად გამოყენება შემდეგ ამ ციფრული ტექნოლოგიების და ამას ემსახურება ეგ რომ სოფლად უფრო მეტი ინფორმირება მოხდეს. ქართული ღვინო ტოკიოს საერთაშორისო გამოფენაზე ექსპოზიციაზე 9 კომპანია წარსდგა. ღონისძიებას 50,000-მდე ვიზიტორი დაესწრო.
ღვინის ეროვნული სააგენტოს მხარდაჭერით ქართული ღვინო პირველად ტოკიოში 2014 წელს წარადგინეს. მას შემდეგ ქართული კომპანიები მუდმივად მონაწილეობენ საერთაშორისო გამოფენებსა და კონკურსებში. ამჟამად წარმოდგენილი არის 9 ქართული კომპანია და არის წარმოდგენილი 50-ზე მეტი ქართული ღვინო. გამოფენის ფარგლებში ქართული ღვინის მწარმოებელი კომპანიები გამართავენ შეხვედრებს იმპორტიორებთან, კომერციულ პირებთან და მედიის წარმომადგენლებთან, რაც ხელს შეუწყობს ქართული ღვინის ცნობადობის ამაღლებას იაპონიის ბაზარზე. იმერული ღვინის ასოციაცია პირველად არის წარმოდგენილი ტოკიოს პროვინცზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი რეგიონის, ზოგადად იმერეთის წარსადგენად და იმერელი მეღვინეების წარსადგენად. ჩვენი ასოციაციის წევრებისთვის განსაკუთრებით დიდ როლს თამაშობს ასეთი გამოფენები. მე წარმოვადგენ იაპონიაში ღვინის იმპორტიორ კომპანიას, რომელიც ამ ეტაპზე მსოფლიოს 24 ქვეყნიდან ახორციელებს ღვინის იმპორტს იაპონიაში. ქართული ღვინის იმპორტი დავიწყეთ 6 წლის წინ. ყველაფერი კი დაიწყო იმით, რომ ღვინის ეროვნული სააგენტოს მიწვევით ვიმყოფებოდით საქართველოში, რის ფარგლებშიც ვსტუმრობდით ქართული ღვინის მწარმოებელ კომპანიებს და ვეცნობოდით ქართული ღვინის მრავალფეროვნებას. დღეს ჩვენს პორტფოლიოში 4 დასახელების ქართული ღვინოა. დღეს დიდი ხუთშაბათია, ტაძრებში დილიდან ლიტურგია სრულდება, იკითხება 12 გზის სახარება. ნების შვიდეულში დიდი ხუთშაბათი განსაკუთრებული დღეა. სახარების მიხედვით ამ დღეს იესო ქრისტე მოწაფეებთან ერთად ბოლო პასექი და ფერხთბანვის რიტუალი შეასრულა. მოწაფეები პირველად აზიარა და მიანიშნა, რომ მას ერთ-ერთი გასცემდა. აღდგომის დღესასწაულისთვის ემზადებიან წმინდა მიზანზეც. იერუსალიმში არიან ქართველი პილიგრიმებიც. დღეს აღდგომის ტაძართან მსახურება და ფერხთბანვის წესი იერუსალიმის პატრიარქმა შეასრულა. იერუსალიმშია კურიერიც. ნინი ნაცვლიშვილი ჩაგორთება ახლა ისრაელიდან პირდაპირ ეთერში გისმენთ ნინი. ჩვენ ახლა მაცხოვრის აღდგომის ტაძართან ვიმყოფებით ადგილას, სადაც დიდ შაბათს წმინდა ცეცხლის გარდამოსვლის ცერემონიას მთელი მართლმადიდებლური სამყარო დაელოდება. წელს განსაკუთრებული ხალხმრავლობაა იერუსალიმში. სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსულ მორწმუნეებს შორის არიან ქართველ მომლოცველთა ჯგუფებიც, რომლებიც დილიდან შეიკრიბნენ ტაძარში იმისათვის, რომ დიდი ხუთშაბათის საზეიმო წირვას დასწრებოდნენ. დიდი ხუთშაბათი ნების კვირაში განსაკუთრებული და გამორჩეული დღეა. სახარების მიხედვით სწორედ დიდ ხუთშაბათს დააწესა იესო ქრისტემ აზიარა თავისი მოწაფეები და ასევე დიდი ხუთშაბათი გამორჩეულია იმიტომაც, რომ სწორედ დიდ ხუთშაბათს თავის 12-ვე მოწაფეს ფეხი დაბანა ნიშნად სიყვარულისა და თამდაბლობისა. ტრადიციულად ყოველ წელს იერუსალიმის პატრიარქი თეოფილოს მესამე ტაძრის ეზოში გააღმართულ სპეციალურ ადგილას თავის 12-ვე სასულიერო პირს ფეხს ბანს. ეს მსახურება ჩვენი დროით დღეს 11 საათზე შესრულდა და მას უამრავი ადამიანი ესწრებოდა. დღეს ნამდვილად მნიშვნელოვანი დღე არის დიდი ხუთშაბათია დააწესდა ფეხბანის რიტუალი, რომელიც აღასრულას უნეტარესმა. მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე და მინდა აღნიშნო, რომ დღეს ასევე ჩატარდება 12-ვნების სახარება, წაიკითხავს უნეტარესი. ხვალ უკვე არის დიდი პარასკევი და შემდეგ უკვე უახლოვდებით წმინდა ცეცხლის გარდამოსვლას. დღეს მოგცა უფალმა იმის საშუალება, რომ ზიარებულიყავით. უფლის დაწესებული დღე არის. ამ დღეს გული უნდა გაიწმინდოს ქრისტიანმა. სხეული არა, ჯერ გული უნდა გაიწმინდოს. გული რო სუფთა იქნება, სხეულიც გაწმენდილი იქნება თავისთავად და დღეს არის განწმენდის დღე. ძალიან დიდი დღე არის დღეს. ყველა ქრისტიანმა უნდა ეზიაროს, შეძლოს ზიარება და გველოდება ხვალ უმძიმესი დღე. ყველა ქრისტიანისთვის არის ეს ძალიან უმძიმესი ხვალინდელი დღე და ღმერთმა მშვიდობით გადაგვატანინოს. ხვალ წითელი პარასკევია მორწმუნეებისთვის ყველაზე მძიმე დღე. სახარების მიხედვით სწორედ წითელ პარასკევს გააკრეს იესო ქრისტე ჯვარზე. ამ დღეს სპეციალურად ჯვრებით, გალობითა და ლოცვით სწორედ იმ გზას გადიან მორწმუნეები, რა გზაც გაიარა მაცხოვარმა ჯვარცმამდე. ვია დოლოროსა, ასე ქვია 600 მეტრიან გზას და ცხადია ამ მსვლელობას ხვალ ჩვენ შევუერთდებით. მადლობა. ნინი ნაცვლიშვილი საუბრობდა იერუსალიმიდან კურიერის პირდაპირ ეთერში. ამ ჩვენი გამოშვება დასრულებულია. მე გეშտობებით 3 საათამდე. თქვენ კი დღის სხვა ახალ ამბებს გაიცანით ჩვენ ვებგვერდზე rusavi2.g. ახლა ეთერში